მოგესალმებით, დადგა სამშაბათ საღამოს ხრისნახიარი. მე გახლავართ გიორგი დარასელია. მინდა მოვიკითხო აუცილებლად ჯარისკაცები, უცხოეთში მყოფი ქართველი და ყველა ეს ადამიანი, ვინც გაჭირვებაში, ვისაც პრობლემა აქვს, ვინც სნეულებაში არის დღეს. აი, ვისაც ჩვენი მოკითხვა ხარ, ეს ყველას ბედნიერება და სიხარული მინდა უსურო და ნინოობა მინდა მოგილოცოთ და დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ. რა თქმა უნდა, თქვენ იცით, რომ ჩემი შეხედულება ჯარზე და საერთოდ მთელი საქართველოს შეხედულება და ჯარის კაპელანი მამა დავით ლონდარიძე. მამა დავით, დაგულოცე ძალიან. დაგულოცოთ, დაგულოცოთ დედა ნინომ, ვის დღესასწაულს, დღეს აღესრულოთ საქართველოში. დიახ, უღრმესი მადლობა მამო, ამასთანავე თქვენ ოჯახის წევრებს მიულოცავ დიდი სიამოვნებით აი ამ დიდ დღესასწაულს და ყველა ნინოს მიულოცავ აბსოლუტურად. მამო, თუ შეიძლება მამო, აი ადამიანთან დაკავშირებით, აი წიგნიერებაზე ქონდა წეღან საუბარი და აი ამასთან დაკავშირებით მამო, თუ გავაკეთებთ კომენტარს და აი ამას თუ განვიხილავთ, იმიტომ რომ წიგნიერი ადამიანი ამდენად მდიდარი არის და ამდენად სხვანაირად იყურება, აი რაღაც სხვანაირი ხედვა აქვს ამდენად და მინდოდა რომ ამასთან დაკავშირებით გავხილებინა ყველა დღე, იმიტომ რომ მაინც თავი არის ცოდნა, საერთოდ აი ცოდნე ადამიანი და როგორ უნდა ვიყოთ ცოდნეები ჩვენ საქმეში ქრისტეს წინაშე, რომ რაღაცა ღირსეულად წავდგეთ და ასე შემდეგ. თუ შეიძლება მამო, აი რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანისათვის ამ ყველაფერს? მადლობა ოფალს. არ ვიცი, მე როგორც მე ვიცი, როგორც ნამდვილად ესეც არის ალბათ, არ დაბეჭდი უფრო მეტი წიგნი ვიდრე ბიბლია და ზოგადად ქრისტიანობა წიგნიერებას უკავშირდება. დღესაც როგორც მე ვიცი, არაბები ებრაელებს და წიგნის ხალხს ეძახიან და სწორედ აი ამ უდიდესი წიგნი, სამყაროსეული ცონის შემცველი წიგნი, ბიბლიით განათლდა მთელი სამყარო. მათ შორის ქართველობა მათ შეედინა საოცარი ნათელი ჭეშმარიტებისა და წიგნი ადამიანთა შემეცნების, ადამიანური მისი პირველი შემეცნების უდეს მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი მატარებელია. ადამიანი თავისთავად შეიცავს ხორცსაც, სულსაც და სამშვინველსაც, ინტელექტს და ადამიანი ინტელექტიდან შეიმეცნებს მთელ სამყაროს, შეიმეცნებს საკუთარ თავს, შეიმეცნებს უფალსაც. რამდენიც ამილაპარაკო წიგნება წიგზე, ვერ გადავაჭარბებ თემას, იმიტომ რომ მისი უდეს მნიშვნელობა აქვს მას. თუმცა არის მეორე საკითხიც, ახლა მე ამასაც შევეხები რა განაცია. ყველაფერი შესაძლებელია ჩემთვის, მაგრამ არაყოლების სასარგებლოა პალემოს უხლისი ამბობს. ზოგადად წიგნი, რა თქმა უნდა, წიგში ჩვენ გულისხმობთ იმ სასარგებლო მის მატარებელს, და წიგში სასარგებლობით უნდა იდო შიგნით ადამიანის სული სახშენებლობისთვის, მისი გონების განვითარებისთვის, მისი ადამიანური ღირებულება სისტემის ჩამოყალიბებაში უნდა შექმნას სწორი. თუმცა კიდე არის წიგნი, რომელიც წაკითხავს ნამდვილ არავის არუსულები და ჩემ თავს და რა უამრავი წიგნი წამეკითხავს ჩემი არასრული ცხოვრების პროცესში, რომელმაც დღესაც მინდა თავიდან ამოვიგდო და ამოვიშალო, მაგრამ სამწუხაროდ თავის ნეგატიურ კვარცის ისტოებს, იმიტომ რომ ხანდახან ამოხტევა ხოლმე და მიწამლოს გონებას და მიიღებს წვენას და ასე შემდეგ. კარგია თუ ეს წიგნიერება ყველაფერი რაღაც ასაკობრივათაც დაალაგდება, ესე დაალაგდება რაღაც ისეთი სირთულის და მიხედვით დაალაგდება ისე, რომ გამოირჩეს იფქლი და ღვარძლით მასთან გაირჩეს. კარგია თუ ამ ყველაფერს ამას რა თქმა უნდა უჯახში წარმართავს, მშობლები წარმართავენ, ანუ წინათაობა წარმართავს ამას. კარგია თუ ეს ყველაფერი ტაძრიდანც მიეწოდება მოსახლეობას, იმიტომ რომ ტაძარი თავის საგანმანათლებლო უდეს საგანმანათლებლო კერაა თავის თავად და თუ ამას ამ საკითხს სული მოძღვარი წარმართავს, ანუ რეალში არის ის ვიღაცა, ვინც საკვირო სკოლის ფორმატში დაუშვათ თავაზობს ასაკობრივად ბავშვებს, მაწვილებს და მოზრდილს საკითხში. კარგია თუ მაგალითად ეკლესიასთან არსებობს ბიბლიოთეკა, იმიტომ რომ წიგნი დღეს ძალიან ძვირიღი და ბევრს ხელი არ მიუწვდება ამისათვის და სამწუხაროდ წიგნი თვით წიგნი ოჯახებმაც კი გიძოლები გახდნენ, წიგნები გაეყიდა და ბევრ ესეთი მსურველი ოჯახები წიგნი აღარ არის, ასე ვთქვათ, აღარ არის, ვეღარ წვდება მათი ბიუჯეტი წიგნები შეიძინო საკუთრებაში. კარგია თუ ეს წიგნები კიდევ ისახი იქნება ტაძრებთან, იქნება, ავიცი, შეიძლება სამრევლოებში, რომელიც მოამარაგებს ჩვენ რეალს ამისათვის. იმიტომ ეხა გათვალისწინებული ძალიან რთულია ზოგადად ასაკობრივ ფსიქოლოგიის გათვალისწინებით, ინტერესს და გათვალისწინებით იზრდება თაობა, იცვლება გემოვნებები და ყველაფერი ამ წიგნის მიმართ და სამყაროს მიმართ და რთული ხდება ყველაფერი ეს. სიმათა გითხრათ, მე რომ დავიწყე ყველაფერი ამის კითხვა, დავიწყე რაღაცეთ ქაოტურად. ხო და მე მომიწი ამის გადალაგება, გადმოლაგება გონებაში და დღესღაც უკვე სხვანაირად დავიწყე ყველაფერს, მიწოდება დოზირებული ფორმით. აი ძალიან მნიშვნელოვანია განათლების განათლება, ერს პიროვნებას აღამაღლებს, ერს აღამაღლებს, მას ჰორიზონტს უხსნის,
ამუნიტარვის მას შინაგან ინტელექტს, შემდეგ ინტელექტი ყველაფერში ჭირდება, მათ სულიერ განათლებაშიც კი სულიერ მოღვაწეობაში ინტელექტი ჭირდება. წარმოგიდგენიათ, ქრისტიანობა ინტელექტური განათლების გარეშე რამდენად განსხვავებულია, მაგალითად სასულიერო პირი, რომელიც განათლებულია გარკვეული სპეციფიკური თუნდაც სამოქალაქო განათლებით, რამდენად დიდია პიროვნება, მისი პოტენციალი, სამხედრო პოტენციალი მოქალაქე, რომელიც ამ კარიერით მსახურება თავის საზოგადოებას, როცა ის განათლებულია. ცით ამას აი საზოგადოების სამხედრო უწყებები განსაკუთრებულად მოიძიებენ, ეძებენ და სთავაზობენ სხვადასხვა კონტრაქტებს, სადაც გათვალისწინებულია საუნივერსიტეტო განათლება წინა სამხედრო კარიერამდე. აი ესეთებს ანეულებია, მაგალითად აი თქვენ მოდი მე მოგცემ საუნივერსიტეტო განათლებას და შემდგომ გარკვეულ პერიოდს განმავლობაში იმუშავე ჩვენთან, კონტრაქტი იდება 5 წლით, 10 წლით. ეს ორივე საწყობს. ერთი პროფესიონალური განათლება ფორმის და მეორე სხვა ფართო განათლება, საერო საუნივერსიტეტო განათლება, რომელიც ავსებს ორივეს ერთმანეთს და ვიღებ შინაგანად ფართო ჰორიზონტის განათლებულ პროფესიონალს, ნებისმიერ მიმართულებით ლაპარაკობ ამას. ხა მე არ ვიძახი იმას, რომ მართლმადებელი მრევლი, ქრისტიანი მრევლი მუდმივად უნდა ეძლეოდეს თვითგანათლებას, ამ თვითგანათლების გარეშე ვერ გაიზრდება ვერანაირი მრევლის წევრი, ასევეა თქო უნდა სულიერი ლიდერიც ამ შემთხვევაში გვდოლზე ლაპარაკობ, რომელიც უნდა ახლა ერთ შემთხვევაში შეიძლება კიდევ ვიძახი მას აქვს სასემინარო განათლება, სააკადემიო განათლება, ან უბრალოდ საერო საუნივერსიტეტო განათლება აქვს, მაგრამ მღვდელი მუდმივად უნდა იღებდეს განათლებას. არ შეიძლება მღვდელი გაჩერდეს, როგორც მრევლი არ უნდა გაჩერდეს. მრევლი შეიძლება სამოქალაქო ფორმაში თავის სამსახური კარგად იცის დაუშვა და რა, რაღაც სპეციფიკური მიმართულებით, მაგრამ მღვდელი მუდმივად უნდა იყოს სულიერი ლიდერი, სულიერი ზნეობრივი ლიდერი, რომელიც მუდმივად განათლებას უნდა იღებდეს და შემდეგ სთავაზობდეს ამას თავის მრევლს. ღვდელი თუ გაჩერდა განათლების რამე, მან ჩათვალა დავუშვათ, რომ მან მიიღო რაღაცა აკადემიური ფორმის განათლება, დავუშვათ საკმარისი ამისთვის და მეტი არ ჭირდება მას, ან დავუშვათ არ ეძლება თუ განათლებას, გაჩერდება და ყოველი ისაც ჩერდება, შემდგომში ეცემა, ან უკან მიიწევს და დაბალი დონისაკენ და რა ვიცი, მე დღეს ახლა მე ჩვენ ისტორიას რო ვთქვათ, საოცარია, როცა ქართული მოდის კულტურა შექმნეს, სხვა ეს კულტურა შეუძლებელი იყო შექმნილი იყო ამ წიგნიერების გარეშე, შეიძლება იყოს შინაგან ინტელექტის გარეშე. ახლა თუნდაც ახალი საქართველოს შემთხვევაში, როგორც კი დააფუძნა ათონზე ქართულთა მონასტერი ინტუჩი, დაიწყო ახალი საქართველოს ჩამოყალიბების პროცესმა, ჩავიდა გრიგორი ლაუტაოში და დაიწყო სამონასტრო მშენებლობა, იქიდან შემდგომში გავრცელდა წიგნიერება მთელ საქართველოს, შეიქმნა საეკლესიო ენა, ასე და ასე შემდეგ და შეიქმნა ახალი საქართველოს უძველესი კულტურული დინამიკა, მიეც ამას. აი დღეს გრავითარება, დღეს არ ვიცი, მე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა დღეს წიგნიერების დონე ნამდვილად დაიკლო. კათოლიკაცი, ქართული ახალგაზრდობა აღარ არის მიზრული ამ წიგნისკენ, არა და წიგნის გარეშე ვერნარი განათლებას ვერ შეიძლება გამორიცხულია. თუნდაც არ ვიცი, არსებობს ეს თემა, საგაზეთო განათლება იქნება თუ საკომპიუტერო განათლება, მაგრამ არც ერთი არც საბოლოო ჯამში შემთხვევაში ვერ იძლევა წიგნიერების შედეგებს. უნდა შეიყვაროს წიგნი, მუდმივად უნდა კონდეს ყველას, სადაც კი ამიდიოდეს ტრანსპორტში თუ რაღაცა წიგნი. მანქანაში სულიდეს პატარა ჩანთაბაქს სადაც მიდიოდეს წიგნი, გავშედებია არ ვიცი რაც არ უნდა იყოს, ან დავყავი არც ერთ წუთს მართლა, იმიტომ რომ ყოველთვის ბანაში წიგნი და შენი ცოდნა მუდმივად შენთან არის, შენი პატარა ბიბლიოთეკა. რა მდგომარეობა შეგდეს ჩვენი საზოგადოება, ამ ძალიან ცუდი ვითარება. მე არ ვიცი მოვისმინე რომ რაღაცეთი ჩამონათვალი იყოს სია, სადაც ქართველობა თავის განათლების ერთ-ერთ ბოლოში იყო და მე გასაოცრად მინდა გითხრათ, რომ ქონდა ხა დაკავშირებული რაღაც ქვეყნებთან, რომელიც მაინც და მაინც ხა დავასახელებ, თქო ნუ რაღაც განსაკუთრებული საგანმანათლებლო სიმაღლე და გამოირჩეოდნენ, მაგრამ დღეს მიაღწიეს იმას, რომ აიგივე ჩამონათვალში ქართულობა ბევრად წინ დგანან, ვიდრე თუნდაც 20-30 წლის წინათ ეს ხდებოდა. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს განათლების პრობლემა დგას ყველგან, ყველა სფეროში და ამ შემთხვევაში დაუშვათ, ამ შემთხვევაში თუ მე ხა სამფარდა მოძღვას ვამბობ, აქაც არის ჩვენთანაც არის. თუმცა იმიტომ რომ არ უნდა ის როგორც ბერია ისეთი ერია, როგორც ერია ისეთი ბერია, სამხედროებიც აი ამ თემაში ხვდებიან, თუმცა გვაქვს ჩვენ აი მართლა მაღალი განათლების კერა, საკადემიო განათლებისა, სამაგისტრო განათლებისა ჩამოყალიბებულია უკვე ეს თემატიკა და სწავლობენ, ძალიან მაღალ აკადემიო დონეზე სწავლობენ, არის პროფესორის მაღალი დონე და თუმცა მაინც ვამბობ იმას, რომ მაინც ახალგაზრდობა წიგს გაურბის, უფრო ესეთი კულავ ამ კომპიუტერული ფორმით უამრავი ინფორმაციები აქვს, მაგრამ ეს ინფორმაციული ერთ მარაგი არ არის განათლებისკენ, მაგალითად ორიენტირებული შეიძლება და
თუ განათლებაზე ვისაუბრებ, მაინც გული ხარისხი განათლების უნდა გაიზარდოს, სადაც ქართულობა ფეხი აუწყოს დღევანდელ ამ პროცესებს, რაც დღემდე სამყაროში მიდის, შეიძინოს ის, რაც ჭირდება ქართველს თავისი ერისთვის განვითარებისათვის და ახდეს ესეთი ძალიან მოფიქრალი ანალიტიკური გონების მაღალი ციგნიერი ადამიანი. ბამო, ციგნიერება ამდიდებს ადამიანის შინაგან სამყაროს, მას უხსნის ჰორიზონტს და მის შინაგან ბუნებას ამდიდებს, ადამიანის შინაგან ბუნებას ამდიდებს. ჯერ აი ყველაფერი იწყება ადამიანურობით, ხო? მე შეიძლება ვილაპარაკოთ ან რელიგიაზე, და სხვა პროფესიონალ და ასე შემდეგ. ადამიანს ციგნი როცა გაამდიდებს, შემდეგ ეს მისული რელიგიასთან იქნება და პროფესიონალთან, მის ეს ამ მარაგით, ინტელექტუალური განათლების მარაგით, ყველგან კარგად გააკეთებს თავის საქმეს. იახ, ბალო, მამო, მაგრამ სამწუხაროდ რა არის, იცით, არფასდება ხოლმე და ადამიანს რაღაცა შეგნებული აქვს, მაინც და მაინც რაღაცის რო ისწავლის, მაინც და მაინც ხვისთვის უნდა ისწავლოს. იმიტომ საქართველოს მაინც რაღაცა ბევრს აქვს, აი ყოველას აქვს ის მის დიპლომი, მაგრამ ვერ გამოუყენებია რაღაცა და თვითონ ადამიანს რაღაცა იმათ ვერ გაუთავისებია, რომ სიტყვაზე რო ისწავლის, შენთვის არის ჯერ პირველ რიგში კარგი რა და შენი ხედვა არის, ხომ თავი და ყველა მაინც და მაინც იმის ისწავლო, ამ ცოდნაში აიღოს ფული. Ну ეს ფული სამწუხაროდ ესეთ გაჭირულ ქვეყნებში არ არის რა, ეხა ყოველას ვერ გადაუხდი მის ისწავლის და მიხედვით, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არის ხომ აგდენის და აი ამ შემთხვევაში მამო აი როგორ რა ხდება, იმიტომ რომ თვითონ ადამიანს არჯერად მასწავლ ადამიანსაც გონია მამაო რომ მისი ცოდნა არ დაფასდა და ზის რაღაცა დეპრესიაში ხარ, ამდენი ადამიანი ზის ალბათ 3 და 5 დიპლომით სახში და სხვას არაფერს ну არც გავა გარეთ ხო სიტყვაზე და აი როგორ უნდა თვითონ აი ამ ნასწავლმა ადამიანმა ხა თავისთავად თუ ვერ მიხედა ვიღაცაც უყურებს ხო და თავისთავად ვერ მიხედა ის ფიქრობს მე როგორ გამომადგება შეხედე როგორი მასია ხო აი უმეტესობას მამო აი ნებისმიერ ჩემხელაბიც რო კითხო რაღაცა უფრო ზემოთ ასაკის ადამიანს ხო გეტყვის რომ აუ მოიცარ არის ისთვის ვისწავლიან ისთვის ვისწავლა აი არავინ არ გეტყვის რომ აუ ვისწავლი და ჩემთვის გამომადგა მადლობა აი ეს როგორ უნდა შეიგნონ მამო ამ ადამიანებმა რა ცოტა ესეთი რთული არის მამო რა ძალიან რთული ცხოვრება მოვიდა მე ხედავ ამას როცა ადამიანები თვით რეალიზაცია ჭირს ჩვენთა ქვეყანაში აღვიცით ერთ შემთხვევაში თუ ვიქნებით და ესე ძალიან კრიტიკული შეიძლება ადამიანების იმას რაღაც გამოვთქვათ სასაყიდორები გამოვთქვათ რატო მიდიან ან და მაგრამ ადამიანს შინაგანი მოთხოვნილება თვით რეალიზაციისა ეს ერთი საკითხია უფრო პროფესიონალურად შენ რაღაცა მოთხოვნეს ვერიკმაყოფილებ და ეძებ რომ შენი განათლება სადღაც რეალიზებული იყოს და მოგიტანო თუნდაც მატერიალური შემოსავალი მოგიტანოს მაგრამ რაც შეიძლება წიგნიერება ვთქვით ჩვენ წიგნიერება ჩემთვის შინაგანი ჩემთვის პირადად და ესეც არის ალბათ მგონია შინაგანი მოთხოვნილებაა რომ გამდიდრდე ის უნდა მაგალითად წყალის ზვა იყვებო ეს ყოველ თემა ადამიანს არ შეიძლება მოთხოვნილება არ ქონდეს წყალი დალიოს თუ მას შიმში წყურვის განცდა მან წყალი დალიოს და როცა შენ წიგნი მუდმივად უნდა გიყვარდეს ეს არ არის მარტო მე ხა მე დიპლომი მივიღე რაღაც პროფესორის განათლებისა და რადგანაც მე არ მაძლევს იმას რა აზრია სხვა რამის სწავლას არა წიგნიერება მე ამას პოლიტიკურ სრულიად განათლებას გულისხმობ და რა პროფესორის განათლების ფორმით რაღაცა შეიძლება დაამთავრო განათლების ერთი საფეხური ბაკალავრიატი მაგალითად და აღარგინოს მაგისტრატურა მაგრამ ან მაგისტრატურა დაამთავრო და დოქტორანტურა აღარ ჭირდებოდეს მაგრამ ეს შენი საქმე შენი პროფესიული საქმე შენ ბოლო პროფესიულ დონეზე დარჩე მაგრამ იყო კარგი ავიცი მაგალ კალატოზი კარგი მზარეული მაგრამ ეს უარ მიჭირდებოდეს მაგათ განათლება პროფესიული მაგრამ არ შეიძლება იყო უციგნური რა ქვია კალატოზი არ შეიძლება იყო უციგნური მზარეული ეს პიროვნული ეს შენ უნდა ჭირდებოდეს უნდა გინდოდეს საჩემო ყოველ ადამიანს მოთხოვნებაში უნდა გაუქცე ადამიანს მოთხოვნებაში უნდა ქონდეს შინაგან მოთხოვნებაში საჩდება ეს მოთხოვნებები რა თქმა უნდა ოჯახში ჩდება სადაც ოჯახ სადაც უჭირავ სადაც ხედას შვილი რომ შვილი რომ ციგნი ოჯახში რაღაც ცხოვრების აუცილებელი დეტალია და მნიშვნელოვანი. შეიძლება ხედას რომ ბაბუა იკითხულობს, არა გაზეც მაინც და არა წიგს კითხულობს. ამას ლაპარაკიოზა ბაბუა იტყვის ლექს, მამა იტყვის რაღაცა მოთხრობის შესახებ, მოყვება ამას. ეს ყველაფერი ხედას რომ ერთი კითხულობს და არა ტელევიზორთან კომპიუტერებთან. ეს საკითხი ძალიან ბავში უყურებს იმას, რასაც ოჯახში ხდება და როცა ეჩვევა ყველაფერს. მე მახსოვს როგორ დავიწყე მე პირველ წიგნს როცა მიკითხეს და მე როგორ გასაოცარი განცდა დამეუფლა ამ წიგნთან დაკავშირებული მიმხლა ჩემ შინაგან ემოციური ფანტაზიები შემოიტანა რომ მე ყოველ წიგში ამას ვეძებდი და მართლა ვიღებდი კიდევაც ხო სხვა საკუთრებად კიდე თუ არის კულტურა წიგნის კითხვის აუჯახში ის ადამიანი რომელიც ამ ოჯახში გაიზარდა მას შევაყარებ წიგს და შეუყარებ მას წიგნი შემდგომში რა პროფესიული დონეზეც არ უნდა მიიღოს განათლება პროფესიონალმა ხო ის წიგნი მისი თანამგზავრი იქნება მუდმივად ახლა ვამბობ იმას რომ ადამიანმა რომ პროფესიონალ მისთვის თუ წიგნიერება მხოლოდ მის პროფესიულ განათლებას და შემოსავალს უკავშირდება შეგეთქვა უნდა ეს წიგნი წიგნიერება სხვა
თემის გარეჩება. Წიგნიერება სხვა საკითხია, რომელიც არ უკავშირდება პროფესიულ განათლებას მაინც და ის სხვა საკითხია, გასაგებია. შეიძლება მოდი ხომ მომიტევოთ ყველა, მაგრამ შეიძლება მიმახსოვთ ბაბუა, რომელსაც 4 წელს განათლება ქონდა, მაგრამ ზეპედიც ცოდა სტუმარმა სპინძელი მაგალითად. ნახევარზე მეტი ალბათ რუსთაველს ეპიდოდა კითხულობდა და ამ ვაჟა და აკაკი და ესეთი საოცრად ყვებოდა ამან. ეს მისი შინაგანი მოთხოვნილება იყო. 4 წელს 4 კლასი განათლების. იყო საუთო შინაგანი კულტურის ადამიანი და ასე და ასე შემდეგ ახლა და მე მინახავს მომიტევ დიპლომიან ადამიანს რომელსაც კულტურის კარიერა ნიშანი და შინაგანი წიგნიერება არ ეტყობა ასე თუ ეს სხვა თემაა. მამო აი ამას დაკავშირებთ მამო აი რატო არის ხო ნუ ნაკითხი ადამიანი მამო უფრო სხვანაირად თუ ყურებს სხვა ადამიანს აი უფრო აი რაღაცა ღირსეულად თვლის სხვა ადამიანს ის აი მე მაგალითად ვატყობ ხოლმე ანუ ადამიანებს შორის ურთიერთობაში ხო აი თავის დაბალ რანგის ადამიანს როგორ ექცევა ის მაღალი რანგის ხო აი უკვე ხვდები იმით ის განათლებული არ არის განათლებული რაღაცა აი ესე და როგორ შეიძლება მამო აი რატო მოაქვს თვითონ აი ამ წიგნს ეს ისა რა ქვია აი ეს აი ამ წიგნირებას და იმას აი სხვა ადამიანის სიყვარული ფაქტიოთ ეხა სიყვარული ხო მარტო ღმერთს მოაქვს ხო რომ რაღაცა ისა რა ქვია რაღაცნაირად აი სხვა ადამიანის მიმართ სხვანაირი აი ნაკითხი ადამიანები უფრო თბილებიან არასოდეს აი თან რას ვატყობ ხო მეც მამო ადამიანი თუ ამაყია ეგრევე ვატყობ რომ უციგნურია აი ეგრევე აი მაშინ ეგრევე უყურებ ხო მეთქი აი ეს არის უციგნური და ვიცი რომ გაუნათლებელია შემთხვევით მოხდა იმ თანამდებობაზე თუ ნებისმიერ აი ეს არ ვიცი სადაც მოხდა რა ნებისმიერ სფეროში რა და აი ეგრევე ამაზე იწვევენ ხოლმე ფაქტიოდ რაღაც მარკასავით არის ეს რა სავიზიტო ბარათები და აი როგორ შეიძლება მამო იმიტომ რომ თან ეს კითხვა და ეს ის რაღაც თამდაბას ხდის ადამიანს უბრალოს ხდის და ამ დროს თან სიმდიდრეა ხო ამხელად აი როგორ შეიძლება მამო აი ეს ვერ ხვდები ხოლმე თუ შეიძლება აი ისინი ყველა წიგნი ატარებს თავის თავში რაღაცა მუხტს რაღაცა ენერგიას ერთი მოდი თქვა პირობიდან კარგი წიგნი რომელიც შენ სულიად დაგაშენებს ნუ ცუდი რომელიც სულიად განგრევს და დესტრუქციულია თავისი შინაგანი მატარებლით ხო ახლა ესე წიგნებიც არსებობენ ახლა გინდა თუ არ გინდა ესე ამ თავარია ჩვენ აკიდებს გავარჩიოთ ეს საკითხი რაც შეეხება წიგნ რომელიც ჩვენ ესეთი სულიერ მატარებელია შენში ადამიანულ შინაგან სივრცეს რდის გაძლევს ფიქრის საშუალებას ადამიანი იწევს აზროვნებას ფართოდ უღმანდება ნიუანსებში მისი ბუნებრივი ემოციური სამყარო მდიდრდება მე ეს ხატოვნა ჩიგნი ჩენშია მუშაობს ქვეცნობებში მუშაობს წაკითხული წინი ყოველთვის მუშაობს ქვეცნობებში წაკითხულიდან ყველაფერი გასაგები მაგრამ 1000 კითხვა მაინც ჩენშია მე აკვირდები სამყაროს იმდენად კარგი წიგნის გამო ყველა წაკითხულის წიგნის გამო მე ხარ უფრო დიდარი შინაგანად. დიდარი რას ნიშნავს? რომ უფრო მომთმენი, თვინიერი, უფრო მოსიყვარული, იმიტომ ამას შეგძინე ეს თვისებები შენ თავისთავად შეგძინა ეს თვისებები. ამ ადამიანი შეიძლება ფადამის ფართო ჰორიზონტი, გულივით არის მის გულში უკვე არაერთი ეტევა, არამედ მრავალ ადამიანს მოიცავ მის გულში. ახლა როცა ადამიანი რომელსაც ეს წიგნებათან ნაკლები შეგება აქვს, ის არის შეზღუდული, მე ასე ვიტყვი. ანუ შეზღუდულია, შეზღუდული მისი პოტენციალი, სიყვარულისაც დაუშვა ადამიანურ ურთიერთობებისაც, აზროვნებისაც შეზღუდულია და შეზღუდული ადამიანი სწორედ მაგას იწევს, მაგრამ თვითონ ეტევა მარტო იმ თავის სივრცეში და სხვას ვერ გულობს და ვერ იტევს და იმ ერთი რადგან არის გონია ორი სამყარო ცენტრი წარმოადგენს და ადამიანი როცა მოხაზავს კალს მის გარშემო ძალიან ბევრი შემოისაზღვრება მაშინ ახავს რომ რამდენი არიან და მიწევს მათთან ურთიერთობას სხვა სხვა პლანში მე იცის ეს წიგნი და მოდის ეს ურთიერთობის დახვეწილი ფორმები ლამაზი ფორმები ან იქ ცუდი თუ რამეა შენ იმას გაორბი ხარ და შენ თავი შეამჩნევ და აღარ გინდა ესეთი გააკეთო რადგან იქ არის უარყოფით პერსონალი წარმოადგენელი ახლა სამწუხაროა ის რომ დღეს ძალიან კარგად უნდა შეირჩეს წიგნები ჩვენ შეურჩეთ ჩვენ შვილებს მე შევდივარ მაღაზიაში და ასე დავშავ კითხულობ წიგს და ჯერმე გადავიკითხავ იმიტომ რომ ესე ვერ არ ვენდობი მე რამე ისეთ რამოდენიმე ასაკობრივი პატარა ბავშვი წიგნებში რაღაცა წავიკითხო რომ მას ბავშვს ვერ შევთავაზებ და როცა მეუბნები მაგათ რომ რატო ეს აი ცოტა მე არ წამიკითხავს ეს და შემოგთავაზე შემოგთავაზეს უნდა აირჩეს ახლა მე სიამოვნებით ურჩევდი ჩვენ კლასიკას რომელიც ჩვენ ყოველთვის სწავლობდით სკოლის პერიოდში ჩემ პერიოდში მაგალითად თუ ახალი საბავშვო მწერლობიდან არის ეს მასალები პოეზიისაც საბავშვო ლიტერატურისაც მე აი უფრო კრიტიკული ფორმით კითხულობ, ანუ მე ვითავაზობ და ვშევ ჩემი შვილებს ანუ მოკითხავას. აირჩეს იმიტომ რომ დღეს ისეთია რომ სამყარო ისეთ ჩვენს გარშემო რომ იქ რაღაცა კარგს თავაზობენ რაღაცა ნეგატიური ფორმით ან ნეგატიურს ცუდს თავაზობენ კარგი ფორმის თავაზობენ. ეს ხან გამოჭვივის ხოლმე ყველაფერში. თუნდაც ახლა ვიღოთ აი მუთფილმები, განათლების
პირველი ფორმა, ხო? აი როგორ არის შეცვლი დამოკიდებული ურთიერთობები, თუ ეს კარგად და არ შეურჩიე შენს პატარებს, შენ შვილებს თუ შენ შვილიშვილების თაობას, შეიძლება მივიღო ძალიან ცუდად გაგებული რაღაცა ფორმები, ურთიერთობის აგრესიებია, ძალადობებია, აშურიძიების ფორმებია, რაღაცები ესეთი. ეს აბსოლუტურად არ არის სწორი. ძალიან რთულა ვჭირდება. ჩვენ ქართულებს ჩვენი ტრადიციები გვაქვს, დაკავშირებით ჩვენი ჩვენ ტრადიციებთან, ჩვენ ღირებულებებთან და ღირსებებთან და ეს ამის მიხედვით უნდა შერჩეული იქნას, მე მგონია. განათლების სისტემა იწყება დაბადების დღიდან, დედის მუცლიწიაღიდან, ხო, თავისთავად და მე გეძლება ალბათ საფეხურებად ბოლომდე, მაგრამ ოჯახს გამოვლის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ოჯახი და მე გამოდი სკოლაში, არ ვიცი, ეს მთლიანი სისტემა უნდა იყოს და საზოგადოებას უნდა კონდეს განაცხადი მოთხოვნა სტრატეგიულად, შემდეგში ტაქტიკურ ნაბიჯებით, რომ როგორი საზოგადოებას ქმნის, ისეთ განათლების სისტემა უნდა შეიქმნას. და რა ვიცი, ხო, მე მგონია დღეს რაღაც ეთიკოს ნაწყვეტი ჯაჭვები გვაქვს ერთ შემთხვევაში, ერთი რაღაც საბავშვო პროგრამა რაღაც არ აყალიბებს სასკოლო მონაცემები, სასკოლო მონაცემები აბსოლუტურად არ არის უმაღლესისათვის გათვლილი, იმიტომ რომ იქ მუდმივად ჭედება შუალედური გოლი რაღაცისათვის და არ ვიცი, დღეს ეს გრძელდება ტრადიციულად უკვე მთელი ჩემი ცხოვრების პროცესი, ალბათ მე 55 კაცი ვარ, ყოველთვის ყო ხომ ეს რაღაც დამატებითი გოლები, როცა სკოლა საბავშვო ბაღი არ აძლევდა იმასაც სკოლის ჭედება, სკოლა არ აძლევდა რაღაც უმაღლესის ჭედება და უმაღლესზე გამოდიოდა დიპლომანტი, რომელსაც პროფესია არ ქონდა, ან პროფესიული ჩვევები არ ქონდა. ხო და რაღაც უნდა შეიცვალოს, ეხლა ეს ერთი კიდევ ისე ვამბობ, ერთი ციგნიერი თემა, ციგნიერი ადამიანი რა პროფესიულ დონეს არ უნდა მუშაობდეს, ეს ერთი საკითხია და მეორე როცა პროფესიონალურ მსად განათლების და განათლების სისტემა ქმნის ოთ პროფესიონალს, ეს არ ვიცი დავუშვათ სამხედრო გათუ დავუშვათ ბუღალტერი და ფინანსისტი და სხვა განათლება ყველა ეს ციგნიერება ყველა სჭირდება. მის გარშემო იმდენად ღარიბი და ღატაკი ადამიანი შინაგანი ბუნება, რომ დამიჯერეთ, იცით, აი ის ვერ იქნება ალბათ კარგი სპეციალისტი, ჩაკეტილი იქნება თავის სივრცეში მხოლოდ და შეიძლება მანქანაც კი იყოს, პროფესორი მანქანა იყოს და მეტი არაფერი სხვა. რა ვიცი, ქართული მესმე შექმნა ჩვენი ეთნოფსიქოლოგი გამდინარე, ჩვენი განათლების სისტემა უნდა შეიქმნას. ახლა მე არ ვიცი დღეს როგორია, მაგრამ ფაქტია, რომ ყველგან ყველაფერში ჩანს ჩვენი განათლების და წიგნების დეფიციტი. მამო, თუ შეიძლება, აი რასთან დაკავშირებით მინდა, აი საქართველოს ცხოვრება ადამიანმა ნებისმიერ, მამო, აი ყველაფერი იცის რაღაცნაირად, ოღონ ცოტ-ცოტად. აი უცხოეთში მაგალითად სხვანაირად არის ხოლმე, რომ ერთი რაღაც საქმე იციან და იმ საქმის პროფესიონალები არიან და იმის იქით აი ნებისმიერი რაღაცის გაკეთება რომ უნდათ იძახებენ სხვას თხოვნე რომ აი ეს გამიკეთე, ეს გამიკეთე. საქართველოს აი ყველა აბსოლუტურად შეიძლება რაღაცა პროფესორი სახში აკეთებდეს თავის რაღაცებს, რაღაცა ხელობა იწოდეს პარალელურად რაღაცა. აი რატო არის მამო, აი ესე ყველაფერი ვიცი ცოტ-ცოტა. აი ერთი კონკრეტულად არ ვიცი რაღაც საქმე ისე იმათ. კარგა და სრულად. აი სულ ყველა ეგრე არის თითქმის და 98% და აი როგორ უნდა იყოს, იმიტომ რომ მამო, მე ფაქტიურად სხვა ადამიანებს ვინც ის ხელობა იციან, ხო? იმათ საქმე არ ეძლევათ, იმიტომ რომ ყველაფერ შენაკეთებ რა იმს რომ გაგიჩნდება, ბოლოს რაღაცა ინგლისურ შენასწავლი სახს შეიძლება მაცივარი გაგიფშტეს, ისიც შენ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ მე ვიღაცა მაცივრის ხელსაი ჩება სიტყვაზე უმუშევარი და ასე შემდეგ. ესე რაღაცაა, თქო ცოტ-ცოტა ვიცი და ცუდად მამაო, რა და აი რატომ ხდება ხოლმე მამაო ეს? და მე ამ თემას ვაკვირდები და მე მგონია ერთ შემთხვევაში შეიძლება არ ვიცი კარგია თუ ცუდია, ვეგეთო, მაგრამ როცა რაღაცა საზოგადოება ყალიბდება, მყარ, მაგრამ ესეთი ეკონომიკურ სისტემად ყალიბდება, იქ ადამიანი თავის ადგილს პოულობს, ის ადამიანი მაგა პროფესიონალია, არანაირ შემთხვევაში ის არ გააკეთებს იმას, მე მოიწვის პროფესიონალს გააკეთებს. ადამიანი საზოგადოება არის, მოდი ვთქვათ, ნაბალ ეკონომიკურ დაბალ ხარისხის სისტემაში ის იზოლებულია, რომ ისი პარალელურად რაღაც რაღაც თავის სახში წაკეთოს. ახლა გასაგები, ეს ვერ იქნება მაღალ პროფესიონალი ვერავითარ შემთხვევაში, მაგრამ თავის სახში რაღაცას გააკეთებს. მე ერთ სხვა რამ უნდა გითხრა, არის მეორე მხარე, თუ ადამიანს აქვს გატაცება რაღაცით. ხო, ახლა მენდელევი ტყავით შემოდებს აკეთებდა და ძალიან დიდი სპეციალისტი იყო. ხო, ახლა მისთვის ეს გატაცება იყო, თუმცა ამის შემოსავით წყაროსაც წარმოადგენდა. ხო და ახლა თუ ახლა ვინმეს მე მაცულები მიყავს, რომელიც აკეთებენ აკვარიუმებს თავის ხელს, საოცარ აკვარიუმს აკეთებენ, ეს მის მხატვრული გადაცემაა. აკეთებენ რაღაც ესეთი, მე ერთ პერიოდში წავდი იკიბანას. ხო და ძალიან საინტერესოა ესა. ხო და აკეთებენ რაღაც ესეთი ფერადი ქვებისაგან ღებავენ და აკეთებენ რაღაც საოცარ რაღაცებს. ხო ახლა
ვიცით ეს ხატული გემოვნება აქვს მისთვის არის და მე ვნახე რომ გააკეთა თავის ხელით რაღაც საოცარი პატარა აუზი მოკიწლა ეს ლამაზი ქვები და ხო მე მას ვერ შემძლებ მაგრამ შემიძლია სახლი ავაშენო ის რომ კაცს არ დავიქია არ მოვიყვანე მაგრამ მე ვიციე პროფ მე მიმშავია პროფესორებში ვიცი კარგად მაგრამ აი ეს ყველაფერი მაინც გონე მაინც გაჭირებას უკავშირდება ადამიანი ეს თავის შეიძლება გააკეთა მაგრამ სხვასთან რომ მივიდეს და სხვას გაუკეთოს მაწივარი არა ეს მაგა პროფესიონალი უნდა იყოს და რა ვიცი ნახა არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ესეთი პროფესორი მაგალა გლეხი ჩვენი გლეხი დღევანდელი ჩვენი გლეხი რომელიც აი სულ ჩვენ სოფლის მუშაობს დაახლოებით 400 манипуляციას აკეთებს თურმე ანუ 400 პროფესია იცის რაღაცა აი წარმოგიდგენთ ტრაქტორისტიც არის დღეს მიტოვებს ახლა 900 ხმარობ და უშოთ ესე ნუ ყოველმრავ რაღაც აკეთებს მორწვა დამყნობა იქ გადამუშავება ყველაფერი ძალიან რთული პროფესიები აქვს ნუ ცა როგორც კი წავა საკითხი კიდკენ რომ ჩვენ და ჩამოყალიბდა საფერმერული მეურნეობები ყველაფერი წავა პროფესიონალიზმისაკენ და ვიღაცა იყო ექნება ერთი მიმართულების ვიღაცა მეორე მიმართულების დიახ мамо рама интересует цит а есть аямдени эсэти ничиери ადამიანი რო არის სიტყვაზე ადამიანი თვითონ საქართველოს ცხოვრების ის ничиери რო არის სიტყვაზე და ყველაფერი რო იცის ამდენი რაღაცა დააფენთხავ მერთმა ხო და აი მართლა ყველაფერი შეუულია რაღაცა მუსიკოსები ვიცი სიტყვაზე კლიპი ყველაფერს აკეთებენ აბსოლუტურად და კიდე იქით შეიძლება ბავშვებს მოუვარონ სიტყვაზე ხო და აი თუ შეიძლება мамо აი მას აი თვითონ მერთმა ხო მაგრამ აი რაღაცა რაღაც გაჭირებული ქვეყანაა რაღაცა აი სასწაკვეთას რო ვერ მი არ ვარ მივეცეთ ეს ადამიანები რო ყველაზე რაღაც ხავზე რაღაცა ჩასაკიდით რომ მოგცა და აი რაღაცით თავი რომ ვირჩინოთ ამისათვის ხომ არ მოგცა ამდენი ნიჭირო აი ყველანაირად იქნებ რაღაცნაირად გამოძით იმიტომ რომ ეცოდებით ხოლმე რაღაცნაირად თუ შეიძლება აი ამიტომ ხო არ ხდება ისო ყველაფერი ვიცით მამა მე ეს ვიცი რასაც ხედავ რომ ფალო მართლა ჩვენს დაიბერტყა კალთა ჩვენ ქვეყანას დაიბერტყა კალთა უამრავი სილამაზე უცხოელები რომლებიც საოცარი აი სიხაულ დააქებენ ჩვენ ქვეყანას მომისმენია ყველანა ევროპიდანაც აფრიკიდანაც აზიიდანაც როგორ ლამაზ როგორ ლამაზია ჩვენი ქვეყანა როგორ ლამაზი თქვენ კონგეონებიან ეს ერთი მხარე მეორე ქართული კაცი მართლა ნიჭიერია ყველა ხომ მრავალი ნიჭიერია ზოგადად ნიჭიერი კაცი ყველაფერში ნიჭიერია გასაგები ახლა ერთი მუსიკოსი რომელსაც მათემატიკა იმდენად და არ ესმოდა რომ გამრავლები ვერ ისწავლა და მაგრამ მიმატებით ამატებდა ხოლმე ვერ ამრავლებდა სამაგოდ მეორე მათემატიკოსი ამბობდა რომ არაფერი მუსიკა არ არსებობსო არის დიდი ხმაური და პატარა ხმაურიო ეს სხვა საკითხებია მაგრამ ზოგადად ნიჭი ადამიანი ყველაფერში ნიჭიერე ქართულკაც მაგრამ მრავალხრივი ნიჭი აქვს ერთი რაც ქართულკაც ევალება და ეს დეფიციტში კი არა უფრო სწორად დღეს გამოჩნდა ეს რაღაც ესეთი დეფიციტურად ეს არის მისი შრომის მოყარეობის შედარებით დაბალი პოტენციალი. ან დაუშვათ სურვილი შრომის მოყარებისა. თუმცა ადამიანი ნიჭიერია, ნიჭი თუნდა მიაღწიოს, უნდა ყველაფერს, მაგრამ ნიჭიერება შრომის მოყარების გარეშე არ არსებობს. მე ვიცი ბევრგან ჩემთვის ვიცი, რომ სადაც ნიჭიერება დაუშვათ პირობიდან ან განათლება ზოგადად დაბალია, იქ შრომის მოყარებას გააქვს, ამას ივსებს შრომის მოყარება მამას ივსებს და სადაც ნიჭიერება და შრომის მოყარება არ არის, იქ ნიჭი ბოლომდე ვერ იფუჩქნება და კარგავს თავის აი სიმაღლეებს კარგავს. ქართულმა კაცმა შეიძლება ეს ორივე ერთად მონებიდან მონიჭიო მაშინ ნიჭიერება თავისი შრომის მოყარებით მოუაროს, გამოუფხიეროს, გააპოხიეროს წყალი და ასხას და აი მაშინ მართლა ვიღებთ იმ ქართულობას, იმ საზოგადოებას ქართულობისას უკვე განათლებულს, მაღალ პროფესიონალებს და შრომის მოყარესაც და უკვე შედეგიანსაც. დიახ. მამო, რატო არის აი გლეხი ადამიანები, ვისაც მიწასთან აქვს შეხება, ისო დაკოლებული ვარ ხოლმე რა ამას. რატო არიან ძალიან განათლებულები ნიჭაი წიგნის, აი რაღაცნაირად აი სიბიზნეს რაღაცა აფქვევენ ეს ადამიანები, რაღაც აი ორი სამი სიტყვა უთქვია და იქ პროფესორის სიტყვები სულ გაუხარწყლებია საერთოდ, ვისაც 1000 წიგნი აქვს მართლა წაკითხული. აი რატომ ხდება ხოლმე მამო და რატომ არის ეს? მე ამის შესახებ ხალ ზუსტად მე რა შეიძლება ჩემ შეხედულობა გითხრათ ხოლმე და შეიძლება ვიღაც დამეთანხმოს, ვიღაც არ დამეთანხმოს, ან დაუშვათ უამრავი სხვა მიზეც არსებობდეს, მაგრამ ვიგეთ მიწა თავისთავად კარგია. საოცარია რომ მიწასთან აი მართლა საოცარი მიწა თავისთავად გასწავლოს და მიწას ეღები აი მე მიწა ფიქრის საშუალებას გაძლევს აი შენთვის ხარ და მუშაობ აკეთებს საქმე და ფიქრობ და აზროვნებ ამავე დროს. ხლა გარდა ამისა მიწასთან მუშაობის და გოწევა თქვი მრავალი მანიპულაცია ჭირდება და შინაგან შინ გამდიდებ შინაგან. როცა ქარხანაში პირობიტად მომუშაობ და მე რაღაც მექანიკურ მოძრაობებს აკეთებს, იმას მასთვის ძნელია რომ მრავალფეროვნება მოიცვას. ეხლა გლეხი ყველაფერს ეხება. მიწა, ჰაერი, წყალი, ცეცხლი,
სიცივე, სიბო, ყველაფერს მას ამდინებს ალბათ და ქართველები ისედაც მიწის ხალხი ვარ, შრომის ხალხი ვარ, თუმცა დღეს გავეკეთეთ ამ უდეს მადლს და ამ მადლმა თავი ამ მადლის გაქცევამ თავისთავად ცუდი რაღაცა მოიტანა ჩვენთვის და მიწა აღარ უყვას ქართულს. შრომა ქართულს აღარ არიჭებს სიხარულს. აი ცუდი ეს არის. დღეს შრომა მიიღო ასეთი ძალადობრივი სახე, იძულებულია იმუშაოს და არა სიხარულ, არამედ იძულებულია, აიძულებს იმუშაოს. გასაგებია ყველაფერს ჭირდება გაკუწია შინაგანი სიზარმაცის გადალახვა, მაგრამ როცა შენ მე მახსოვს ჩემი წინაპარიო, როგორ მუშაობდა და როგორ ეფერებოდა მიწას, ფესვებს, ხეს, ვაზ და დღეს კიდე ეს და ჯაფი წელში გაწყვეტილი ქართველი თითქოს აღარ უხარია მიწასთან მუშაობა, უკვე ძალიან ძიმე, აღარ ღიღინებს პირიქით კუნესის ასე თქვა მიწასთან მუშაობის აღარ უხარია. რა ბედნიერია, ვისაც აქვს მიწა, აქვს მიწაზე მუშაობის ფიზიკური და სულიერ შინაგანი მოთხოვნილება, ხო, ენერგიას. და რა აბარა სული ადამიანებსაც არ შეუულია ეს მუშაობა, ხო, მათ ფიზიკურად არ შეუულია ელემენტად მუშაობა, ან მიწის სამუშაობის საშუალება არ აქვს. და რა ვიცი, დღეს ქართველმა დააუბრუნდეს მიწაზე შრომის სიხარულს. ეს ეს რადგან ეს მიწა შრომა იქცა რაღაც კატორღად და ეს აღიქვამს ამას ქართველი, ამიტომ ეს გაურბილდეს მუშაობა, სოფლები იცლება, ჩამოდიან ქალაქში, ეს ქალაქი ემსგავსება რაღაც ახალი ტიპის რეზერვაციას, მეგაპოლის, რომელსაც მართლა შეზღუდული თავისუფლება აქვს, ნამდვილ დიდი შეზღუდული თავისუფლება აქვს და ბევრი თავისუფალია გლეხი თავის თავში, თავის მიწასთან. ის მართლა თავის ბატონ პატრონია და არის მართლა შინაგან თავისუფლებაში. ალბათ ესეც თამაშობს ამ სულსო, აბსოლუტ თავისუფალია ეცეთ. აი შენ ყავს ყველაფერი, შენ ახარ ის ყველაფერი და ეს ეხლა გამახსნა ეკლესიასთან გამახსნა სოლომონი გამახსნა და ყველაფერი მივეციო ჩემ სულს რაც კითხავმა დაინახაო, მაგრამ ყველაზე კარგად ჩემი ყარდაო, ჩემი შრომით მოპოვებული, ჩემი მოყვანილის ჭამა. ეს არის ყველაზე კარგი და დღეს ამას ქართველი გაორბის სამწუხაროდ და რა ვიცი, შედეგები ძალიან ისეთი არ არის სახარბიელო. ქართველი დააბრუნდეს მიწის და შრომის სიყვარულს. მამო, თუ შეიძლება იმასთან დაკავშირებით, કે მინახია ბევრი, მაგალითად არ ქონია რაღაცა წიგნი წაკითხული რაღაცა, მაგრამ არის და ამ ნიჭერებით ცხოვრობს, ზოგი რა ვიცი, არ ვიცი, 1000 რაღაცას აკეთებს და ცხოვრობს იმაზე მეტად, ვიდრე სიტყვაზე ვიღაც რაღაც ნაკითხი და ძალიან ჭკვიანი ადამიანი. ხო და რატომ ხდება ხოლმე, მამო, მე რაღაცა გული მართლა წდებათ ხოლმე, მე ამ ადამიანებს, იმიტომ ესენი კითხულობენ, ის არ კითხულობს და იმაზე უფრო კარგად ცხოვრობს, ბევრი და საზოგადოებაც, მამო, აი არ ვიცი, ერთიანში აღებულად რაღაც ისეთებს უფრო აფასებენ ხოლმე. აი, ვისაც უფრო ნიჭი აქვს რაღაცა იქ ხარ, მე რაღაც შევრაცხვას კი არ ვაყენთ, მაგრამ რაღაცა ისე მუქთათო შოულობენ ფულს, ხო იცით რა, რაღაცა ნიჭი აქვს რა ისეთი, რა იქ იმას წავუმატა ამას რაღაცა და რაღაცა ნუ შეადგინა რა და აი ამათ უფრო პატივს ცემენ. საზოგადოება და პატივცემული არიან საზოგადოებაში, ვიდრე ის ადამიანები, ვინც კითხული რაღაცა და მე ამათაც უცრუდებათ თან გული და თან საწყენიც არის, მამო, რაღაცნაირად, ხო და ეს, მამო, ეს ერთიანად ესეთი საზოგადოება ვართ, ესეთი სუსტი და იმიტომ ცემთ ამას პატივს, მამო, უფრო მე არ ვიცი, იმიტომ გულდასაწყვეტია რაღაცნაირად. ხო, არ ვიცი, მე მგონია რომ ქართულ საზოგადოებამ, ქართულმა ერმა თავისთავად დაკარგა ერთი მთავარი ლამაზი შემადგენელი, ეს არის მისი არისტოკრატიზმი. ას დახვეწილობის ნაოცა ღირსებად ღირებულობა სისტემაში რაღაცა სულიერება ზევით იდგა და დახვეწილობა დაუშვა და განათლება კულტურა ზევით იდგა და შემდგომში მეორე ქვევით იყო დაუშვა მატერიალური მხარე მისი და მისი მოგებიდან მხარე. ხა ეს ესე მთელი ცხონ ჩვენ ისე ვიცხოვრობთ, ესე პირდაპირ ამოდი თქვა სამეფო მონარქიულ სახელმწიფოში ვიცხოვრობთ, ჩვენ ეს ღირებული შემადგენელი იყო. არისტოკრატიზმი ნიშნავს განათლებას, ის ბევრად ღირებულთა შედარებით სწორ სისტემას. ეხლა მე არ გამიგოდი ისე რომ დაუშვა მაგადა ვაჭარი სადღაც სხვაგანი არ დავშან ამ შემთხვევაში ბანკირია ფინანსისტი, მაგრამ თვით არა, ესე არა, შეიძლება ვაჭარი იყოს არისტოკრატი, შეიძლება არისტოკრატი თავის წარმომავლობით იყოს ვაჭარი, ხო? ხა მე შინაგან როგორც მაგალითად გლეხში არ იგულისხმება გაუნათლებელი, არა გლეხი, მე ვთვლის ეს არის მისი პროფესიული მოღვაწეობის სფერო და არა მაგალითად კიდე უკულტურო ადამიანი, არა, მე ვამბრუ შინაგანი განათლება, შინაგანი მენტალური, შინაგანი კულტურა ბევრად აღემატება თავშე ციგნიერები და ამ შემთხვევაში მოპოვებულ თუ მარტო ციგნიერებაგ და შეიძლება ყველაფერი შინაგანში არ გადავიდა, არა. ხა დღევანდელი ქართულობა როგორია, ალბათ მე მგონია რომ აი ამ გაჭირებამ თუ რაღაცამ ამ მოვარდნა უცებ ამ მატერიალურის თუ ფულის კულტმა ქართულს შეუცვლა გაკულტა ღირებულთა სისტემაში რაღაც იერარქები აურია, მაგრამ ქართულ არ შეიძლება დღევანდელ ეცეთ აი ფულის შოვნას არ ჭირდება განსაკუთრებული განათლებულობა,
თუმცა ეს შეიძლება ესეც იყოს ამიტომაც ან რაღაც ალღუად განსაკუთრებული ისეთი რომელიც ამ ამ ეკონომიკურ სისტემაში თავის ფულიშონის რაღაც სეგმენტს მიაგნებს ხო და ხა განა მე ზოგადად მაინც ვამბობ რომ ნებისმიერ ადამიანს რა პროფესიონს არ უნდა იყოს ის მას შეიძლება შინაგანი კულტურა რომელიც იქნება ძიება ციგნიერება შინაგანი კულტურის გარეშე ადამიანი არ არის საინტერესო არ არის მდიდარი არ არის თუნდაც გვამობ არ არის ესეთი მოწყალე არ არის მშვიდი თვინიერი მოსიყვარულე საბოლოო ჯამში ბოლობო სიყვარულე მივალთ იმიტომ რომ ეს ყველაფერი თუ ადამიანი არ გამდიდრდა არა ის მაშინ ღარიბდება ხო ეს მცენარეს გავს აი ერთი კულტურული მცენარე რომელსაც მას უვლია მეორე კულტურული მცენარე რომელსაც არ უვლია ერთი აუცილებლა გაველურდება მეორე აუცილებლა კიდევ მეც გაიზრდება ესეთი ადამიანი მას ჭირდება კულტურული გარემო ჭირდება შინაგანი ციგნიერება შინაგანი კულტურა მოიპოვოს და რაც მეტი ციგნი გაქვს აკეთული ადამიანს მე დიდარია შენი შინაგანი ბუნება დიდარია შენი ადამიანის ჰორიზონტი და არ ვიცი ახლა ვერ გეტყვით ერთო ახლა რაღაც დროა ისეთი დღეს მე მგონია რომ დაიხვეწება და დაალაგდება იმ ქვეყნებში სადაც ჩამოყალიბებული ტრადიციული კაპიტალის კულტურა არსებობს თუნდაც მოდი ესე ვთქვა ამ შემთხვევაში იქაც მაღალი კულტურა და განათლების გარეშე ვერ მიახსენ შეიძლება იმიტომ რომ მაღალი კულტურა ურთიერთობის კულტურა და უშოთ რა თანამშრომლობის კულტურა მართვის კულტურა მენეჯმენტი პერსონალ მენეჯმენტი ეს ყველაფერი განათლებას გულისხმობს თავისთავში და ადამიანი ვერ იქნება მაღალი თუნდაც აი მენეჯერი თუ შენ ადამიანი ურთიერთობები არ იცი არა შეიძლება კიდევ ისე კარგი პროგრამისტი იყოს ან შენ კომპიუტერია მაგრამ მაშინ ეს თანამშრომლობის არ ნიშნავს ეს არის შეიძლება რიგი თანამშრომლობის დონე რომ პროგრამას აკეთებს კარგი სპეციალისტი ხარ მაგრამ თუ შენ გინდა საზოგადო სისტემაში ჩაერთო უამრავი რაღაცა გჭირდება ისეთ რომელიც ციგნიერებას თავისთავად ითხოვს და ეს შინაგან კულტურას გამდინდა სხვა შემთხვევაში ვერ წარმართავ საქმე ბევრ გაჭირ შეიძლება უთეთობებში და საბოლოოდში ეს დაშლის შენი აი სიმცეს რაც შენ მუშაობ აუ იმიტომ რომ სამწუხაროდ აი ჩვენთან ხა საჩვენებელი ხალხი ხო ძირთათ ხა აი მაგალითად ჯერ თვითონ საქმეში გაურკვეულ ადამიანებს ეკითხებიან ჭკუას ხოლმე და საჩვენებელი ხალხი ვინ არიან მსახიობები ჟონგლიორები რაღაცა მასხარები რაღაცა და უხერხული არის мамо ეს აი ვიღაცა რაღაცა აი ის როგორ რაღაცა სადღაც მრუშობს გამოდის ამას ყובה და ეს არის ჩვენთვის სამაგალითო მე ამას მიიყვანენ და რაღაცას განათლებაზე ეკითხავენ რაღაცას ეკითხებიან ეპისტოლეზე რომ აი ეპისტოლეში თქვენ რა არ მოგწონთ აი როგორ უნდა იცოდეს მან აი ხომ იხდ მამო აი ამ საზოგადოებას წევენ წინ და სამწუხაროდ მამო ესე იგი მსმენელსაც მათი ყურება აინტერესებს იმიტომ ტელევიზები ამას ითვალისწინებენ ვინც დღეს ყველაზე უკულტურო და უზდელად და ცუდა წარმოთქვას ვინც მიაყენებს სიტყვაზე ეკლესია შეურაცხყოფას ან ნებისმიერ სხვა ადამიანს ხო შეურაცხყოფას აი ამ ადამიანებს მამო ევენ წინ და ამათი სალაპარაკო არის და ამათი სმენა აი ჩვენ უნდა უსმინოთ მათ სამწუხაროდ მამო და აი ეს მინდოდა იმიტომ რომ თან უციგნურები რაღაცა გაუნათლებელი გამოდიან ხა ეპისტოლეზე რო ლაპარაკობ ან сахарებაზე რო ლაპარაკობ ან რაღაცა ხო რაღაცა ელემენტარული მაინც აკითხული ადამიანი ხო მაინც უნდა გიყვარდეს ხო და აი ესეთი ადამიანები არიან მამო მოწინავეთ რა დღეს ტელევიზიები იქნება თუ რაღაცა ნებისმიერ ინტერვიუებში სუ ესენი არიან და აქილიკებენ აქ ეკლესიებს რაღაცა და სამწუხაროდ მამა აი ძალიან თემ და სამწუხარო არის ხა კიდე წინათაც საუბრობდი ამაზე მაგრამ სულ ვისაუბრებ ამ თემაზე სანამ ამათ ატარებენ სულ ტელევიზიებში ხომ და თუ შეიძლება მამა იმიტომ რომ აი საერთოდ არაკომპეტენტური ადამიანი განიხილავს პატრიარქი რომელმაც მთელი ეპოქა შექმნა და რაც კი არსებობს დღეს კარგი უწმინდესის დამსახურებაა ხო აკრიტიკებს ამას მამა ვიღაცა საერთოდ რა პროფესიის არის თან თვითონ არიციან მამა ვიღაცა გოგოები საიდან მოვიდნენ არ ვიცი ამ ბიჭები რაც ასაო თუ შეიძლება მამა რომელიც არ დაბადებულა გუში აი თუ შეიძლება მამა აი ამასთან დაი ბოდიში ხდი რა თქვა ჩემო საყვარელო სამწუხაროა იცით ეს იმდენ მასიური მოძალება ხდება ესეთი თემები სადაც თქვენ ლაპარაკობთ რომ უკვე შეუძლებელი ხდება ამის სატანა ეს მას პრესინგია ეს არის რაღაცა უზურპაცია შენი ყველაფრის შენი შეიძლება მოთხოვლის ამისო დაждდე და დაპირები და ტელევიზორს უყურე მე ხო ტელევიზორს თაობავ არა მე დავიბადე ტელევიზორი ყო იყო მახსოვს ტელევიზორი და უყურებდი განვითარდა უცებ გამვითარდა ეს ჩემი ოჯახი შემადგენელი ნაწილი გახდა ხო ჩვენ აქ რაღაც ერთად ვიკრიბები და რაღაც პატარა ბუხარ წარმოა გავსყომე რაღაც ესეთი ტელევიზორ მაგრამ ისეთი რაღაცები ხდება ეხლა აი რა გითხრათ აი რაღაცა ეხლა ბოლოს რაღაცა ტელესერიალი განაღებს თბილისი ძველი თბილისი განაღებული რაღაც ფილმი კარგია რაღაც მე რაღა დროის კვალს მიყვება მაშინდელ დროის კვალს მიყვება მაგრამ ისე გაჯერებულია ბილციტყვაობით რომ არ ვიცი სპეციალური გონია იმიტომ რომ იმ დროს ქართველი ესე და ესე არ ბილციტყვაობდა არ შევითარ შემთხვევაში არ შეიძლება კარგი ფილმია, კარგი მსახიობი თამაშობი, კარგად არის დადგმული, გაკეთებული დრო მიგნებული, კარგად, მაგრამ აბსოლუტურად აი უაზრო
ჭარბად, უაზრო ჭარბად. ხო, ხა შეიძლება ყაჩაღს ამოცდეს რაღაცა ესეთი ბილწი, მაგრამ როცა იგი თავადურ საზოგადოებას იკრიბება, ქალაქის საზოგადოებას იკრიბება, იქ არ მე არ მახსოვს ჩემ დროს და ჩემ ახლა 60-იანების თაობა ვარ, არ მახსოვს რომ ეს მასიურად არ კურში არ მოხდებოდა ეს გენების ეს, მერე წამოვიდა, მერე წამოვიდა. ანუ მე მგონია რა ამას ვითომ ეს რეალობაა ჩვენი დღევანდელი, ესე წარმოაჩენენ ამას, მაგრამ რეალობა ხომ მოიტანა რაღაცა სიმახინჯე, თუ ეს ხო სიმახინჯე რეალურად შეფასდეს უნდა. არ ვიცი, მე პური მე პირუნა გამოვაცხოს, კულტურაზე კულტურა უნდა ინაპარაკო ჩემო საყვაულო და ასე და ასე სულიერებაზე ვაცალოთ სულიერ ადამიანებს, არ მარტო უძლებს, არამედ სულიერ ადამიანებს. თუ შენ სულიერებათა შეხება არ გაქვს და არ წაგიკითხავს საერთოდ ვერ არჩევე ერთს მე დაში ქალს მონაზონისაგან, არ გაქვს შენ იმის უფრო დადგე და აურიო ეცნები ერთმანეთსაგან და რაღაცებს ელაბარაკო. მე მგონია რომ ეს ხელმოვნად კეთდება. ახლა ამას ყველა ხვდება და ყველა გძნობს ამას. არიან ისეთები, ვინცაც მათი საარსებო თემად ეს ავსაკაცა ავი სიტყვა ურჩევნია სულსაგულსა, ვიღაც ამის ფურშეულოს, ვიღაც ამის რეიტინგს იწევს. საქმე ის არის რომ და მკინეული ის არის რომ ეს მოთხოვნადია, რეიტინგული მოთხოვნადია. როგორ თუ ყველაფერი რასაც იყიდი, მაშინ ყველაფერი გაიყიდება, ხო? შენ არ უნდა თუ შენ იმას იყიდი, მაშინ იმას სასაქონლო სახე შეუძენია. ის არ უნდა მის იმას უფლება ის რომ მის რამე სასაქონლო სახეს ატარებდეს, არც ის ტერესერილია თუ ასის კონცერტი ასა ადამიანი, მისი მოსმენა ავიცი არ უნდა ხდებოდეს და იმდენი დრო არ უნდა იყოს ჩართული ის პროგრამა, რომ ვიღაცამ დააფიქსიროს ამას, ბევრი ხალხი უყურებს. არ ვიცი, შენ შეიძლება ჩვენ ხალხი ამას იღებს და უყურებს და ვეკითხები რატო უყურებთ ამას, იცი რა ესე ვერთობი, მაგრამ რო ვერთობი შეხო ჩართული იყო, შენზე ხო მოქმედებს, შენ გინდა თუ არა შენზე მოქმედებს, შენზე არ პატარა თაობაზე მოქმედებს ამაზე, ვინც ამას უყურებს და ასე შემდეგ. ჩვენ ვაძლევთ მაგათ ამ ყველაფერს, ამ დორე ფსევდო ხელოვნებას ძალას ჩვენ იმით რომ ჩვენ მას ვიღებთ საზოგადოებაში და გუობთ ამ საზოგადოებაში. ასე შემდეგ, ხო მე სამწუხაროდ სხვა ყველაფერი დაბალი კულტურის იყოს, ყველაფერს კულტურა არსებობს. აბსოლუტურად მეტყველების წიგნის კითხვის, ჭამის, გცების და უამრავი სხვა რაღაცა, თუნდაც არის თუნდაც ჩხუბის კულტურა, აბსოლუტურად. თუნდაც ჩხუბში შეიძლება კამათის კულტურაც არსებობს, ხო, სადაც შეიძლება არ გადაცილდი კამათი, იკამათო და მწვავე თუნდაც, მაგრამ უნდა იყოს ძალიან ესეთი კულტურული ფორმით ეს კამათი. დღეს ეს ყველაფერი ისეთი, აი არ არის სწორი. ეხლა დღეს აი მოდი თქვათ, აი ბოროტო მოქმედიც კი, რომელიც აი ავაზაკი, რომელიც კლავს, იმასაც კი აქვს რაღაცა ღირსებულთა სისტემაში რაღაცა როგორ და ვიღაცა, აი ბავშვის არ შეიძლება და ავაზაკი თუნდაც ბავშვის მოკლა ხალი და ჩაგვრა რაღაც. ეხლა დღეს ეხლა გამოვიხმაურები ჩვენ დღევანდელ ამ თემას, პატრიარქმა თქვა ეს, ეხლა აი სამებიდან სამი ადამიანი გაასვენენ, სამი დიდი ადამიანი, ერთი იყო ეპისკოპოსი ჩვენი ძალიან კარგი და ქართული პოეტი, დიახ, ჩვენთვის ძალიან გული დაუწყვილას უყოლას, მეორე მამაილია, რომელსაც ნამდვილად აი შარავანდა დაგვადგა დღევანდელ ჩვენ გაციებულ გულებს და ჩვენს ქვეყანას მართლა კიდევ ერთხელ აჩვენავ თუ რა არის შინაგანში ქართველი და არა ეს გარეგნულ როგორ ჩანს და საზოგადო მოღვაწე, ვინც აი ამ საშინელი სიკვდილით, საშინელი არა იმიტომ რომ ბოლბოლი სიკვდილი წამიერია, ბოლბოლი არაფერი არის, მაგრამ ის თავისთავად ის ბოროტების ეს უდესის დაცემა, რომ საკუთარი შვილის ადგილზე ეს რაღაცა რაღაც ხოლმე გაჩერებდეს, ეს დაცემის და სატანანი დაცემის საუსარი, ეს რაღაცა ხოლმე ქონდეს მორალური შინაგანი, ეს თუნდაც პიროვნული ყოფილიყო შურიძეები თუ სხვაზე გათვლი, ეს აქამდე არ უნდა მივიდეს, ხო? რა ვიცი, დღესაც ჩვენ საზოგადოებაში მორღულია ყველაფერი ზღუდეები, რა ვიცი და არ ვიცი, ძალიან ძნელია. ყველაფერი მაინც გონია ციგნერებით იწება და ამიტომაც აი მე კიდევ ერთხელ ლაგნა ციგნერებით თემა შევეხე, თუ შეიძლება ჩემს სურვილსაც გავაჟღერებ, ჩემო კარგო, ეხლა როცა ამ სამსახურში პატრიარქმა მაკურთხა, მაშინვე მითხრა ეს, რომ სამხედროები ესეთი უხეში კატეგორიის ხალხი ხართ, მითხრა, ხო და ამიტომაც ეცადეთ რომ ყვავილები და მცენარეები გაამრავლოთ თქვენ სამხედრო ნაწილებშიო და ცდილობდეთ თვითონ რამდენი ათასი ენერგია აქვს მოცემული ჩვენ სამხედრო ნაწილებში, რომ გავდა გამწვანე საპატრიარქოს გულისხმობ. მითხრა რომ აუცილებლად უნდა გავაკეთო ყველგან ბიბლიოთეკები და წიგნები უნდა იყოს ყველგან, სადაც ქართული კაცი მოიცლის თუნდაც ნახევარი საათი წაიკითხავს თავის სამშობლოს შესახებ, ლექს, მოთხრობას. ხა ჩვენ ისეთ თაობა გამოვიარეთ ეხლა 80 წლების, რომ ბავშვები, აი რომელიც ახლა დღეს ქმნიან, შეიძლება ითქვას რომ
სკოლებიც კი აღარ არსებობდა, მასწავლებელი ფასი არ ქონდა, ხელფასი ასე არ იქნებოდა. ფაქტობრივად აი ეს სწავლი პროცესი მთლიად მოშლილი იყო და ვერ მიიღეს ეთი საყოველთაო განათლება, როგორც ჩვენ მივიღეთ, დავშაბოთ ჩემი თაობა მიიღო და ამიტომ ბევრი აკლიათ მას, ამიტომ უნდა მივაწოდოთ, რადგან დიდი დრო ისინი პროფესიული როგორც ჯარისკაცები ჯარში არიან და მსახურობენ და სამკითხულოები და ბიბლიოთეკები უნდა იყოს. მე ყოველ ფონოტეკები, სადაც მუსიკალურ გემოვნება ჩამოუყალიბებდა ადამიანს. იცი ხა სამხო ნაწილი ისმის მუსიკები, მაგრამ დღევანდელი ქართველს თავისი ყურის გაბახებული ყური აქვს და მოსწონს რაღაც ისეთი ძალიან პრიმიტიული მელოდიები და ქართული ნელა მისი ყოფიდან შეიძლება ითქვას არიკავს იმხელად, რამდენიც უნდა ეკავოს ქართულ შინაგან ცხოვრებაში, ხო? ამიტომ ფონოტეკები უნდა ქონდეს, სადაც მუსიკა უნდა სადილინდო სასადილო მუსიკა ისმის, ქართული ეთნიკური მუსიკა ისმის, ქართული ესტრადა ისმის, ღირებული ესტრადა ისმის. ხა მომიტოს პატრიარქმა მისი ეს კურთხევა ნაწილობრივ სრულდება, ჩვენ არ გვყოფნის სამისთვის მატრო სასრებე თუ საშუალება. მე მოუწოდე მრევლს მასში ჩემ როლს მოვიტანო. ჩემ რამრევლმა მოვიტანოთ ბიბლიოთეკები, წიგნები, სხვადასხვა ჟანრის, ხატრული, ისტორიული, სახელმძღვანელოები, მათ შორის სადაც ხა ადამიანი რომელსაც სკოლაში ნაკლებად უსწავლია და უშოთ არაი სახელმძღვანელოდან კარგად წაიკითხა საქართველოს ისტორიას, არ უფრო თემატურად დაყოფილია რა. გავაკეთეთ პატარა სამკითხულო დარბაზები, გავაკეთეთ, მაგრამ აბსოლუტურად რასაკმარისია ესა და ჩვენ ახლა კი თუ მომოცემს ეს ხალხებას, მე მინდა გთხოვო, გთხოვო ყველას. სამრევლოებს, რა ვიცი, ყველა პიროვნებებს, ჩემთან იქნება სხვაგან იქნება, ჩემი ტელეფონი ცნობილია გავა საკრეს კანალში, ამოიკითხავთ თუ მოაგროვებთ რამე წიგნებს, რა ჩვენ შვილებს, ჩვენ ჯარისკაცებს, ჩვენ მეომრებს, მათ სულე სამყაროს გაუმდიდრებს. და მინდა ვთქვა გამომცემლობებსაც, იქნებ თუნდაც 2 ან 3 ეგზემპლარის სახით იმ წიგნებს, რომელსაც გამოსცემენ და ხატული იქნება თუ ისტორიული თემატიკაზე, იქნებ გაიმეტო შერეგებო ძალების ბიბლიოთეკებისთვის, მან უდეს მადლიერებით მივაკითხავთ, მოიხსენებთ, ვახსენებთ, დაულოცავთ ჩვენ და ახლა როგორი რამხელა პატივია, ხო? ბიჭი, ჯარისკაცი, რომელიც იბრძვის შენი შვიდობისათვის და შეიძლება შენთვის მოკდეს კიდევაც მაშინი წიგნი აქვს საკითხო და ამით არის გამერებული. არ ვიცი თუ ისმის საზოგადება, მე მინდა გთხოვოთ რომ მოდით პატრიარქის კუთხე ერთობლივ დავასრულოთ. შეგძლოთ რომ შეექმნათ ჩვენ ჯარისკაცებთან ბიბლიოთეკა, რაც კიდევ ერთხელ შინაგან ბუნება ჩვენ ჯარისკაცებს და გაამდინდრებს, მათ ჩამოაყალიბებს როგორც ქართველ ქრისტიან მომრებად და ჩვენვე სამშობლოს სამსახურში იმსახურებენ ჩვენი სიმშვიდისათვის და მშვიდობიანი ყოფობისათვის. ეხლა თუ შეიძლება ძალიან ბევრი მსურველი იქნება. ეხლა ვიცი რომ ჯერ ელემენტარული თავი მათი შვილები სწავლობენ იქ და ცხოვრობენ იქ ჯარში და მიუტანიათ მათი შვილები წაიკითხავენ, ხო ისე იმ წიგნებს და თუ შეიძლება მამო აი სად შეუძლიათ რომ ძალიან ბევრს ენდომება, ეხლა ისეთ შეიძლება რელიგიური წიგნები იქნება თუ არარელიგიური ისეთ, თუ შეიძლება რომ მიუტანოთ რომელიმე ნებისმიერი ადგილიო დაასახელოთ მამო, თუ შეიძლება მე გამბო ძალიან გთხოვთ უპირველეს ყოვლისა თუ ეკლესიურები ხართ თქვენ სამრავლებში მიიტანეთ დამიკავშირეთ მე და ჩემი მანქანით, მოვალ წამოვიღებთ იმას დავანაწილებთ სახურ ნაწილებში, თუ ვინ რომელიც არ არის სამრავლოს წევრი ანუ მოზღვა ეკლესიაში არ დადეს ინტენსიურად, მაშინ ჩემთან თავდაც სამინისტროს ცენტრალურ ტაძარში უზნაძის ქუჩაზე 112-ში მოიტანე ჩემო საყვარელი შესასვლელში ბიჭებს უთხარით, გამოვალ, ჩავიწე თქვენ სახელდაგავს თქვენ მოსახსენებელთან ერთად და მეორე მთელი ეკლესიები ჩვენი, რომელსაც მსახურები დაახლოებით ეს 35 ეკლესია გვაქვს ჩემთან საშეკრებ ზალებში, სიხარული და პატივისცემა სიყვარულით მოიხსენებ ჩემო. დიახ, ხაუცილებთ აი მეც აქედან ვინც შეესწირავ წიგნებს, ყველას ჩამოვწერ და ყველას აი რა ვიცი ძალიან მჭირდება, ძალიან ეს მე არ ვიცი, მე ხეთ რამეც მაგრამ მომართა თემაში იყო ბისმარკს კითხეს ერთხელ, ვინ იგებს ომსო, გენერალი თუ ჯარისკაციო და სოფლის მასწავლებელიო, იმხელა მნიშვნელობა ესმოდა ადამიანს განათლების დონე, ეს ლაპარაკია როდის და არ შეიძლება ჩვენი ქართული საზოგადოების დამახსენ ნიშანი ჩვენი სახელმწიფოების გადარჩენის ეს ქვაკუთხედი იყო განათლებულობა ჩვენი ქართული კაცის მისი შინაგანი ღრმა ძალიან მდიდარი ბუნება წიგნიერებისა და ეს უნდა აღდგეს ჩვენ ჯარში. მე ნამდვილად უჭირ ჩვენ ბეჭებს, უჭირ ჩვენ საზოგადოებას, უჭირ ჩვენ ოჯახებს ყველგან ვერ მიდი არ არის წიგნის საშუალება შეძენისა. და გარმარტო საკითხავი ლიტერატურს კი არა, სახელმძღვანელოს ვერ ყიდულობს ხალხის ეს ვიდარებებშია და თხოულობენ ასე შემდეგ, არა? ამიტომ თხოვთ, აი მათ ეს თან დრო დაიხარჯება, მათი თავისუფლება დაიხარჯება კარგად. გარდა ფიზმოზადებისა და საცხოვრომზადებისა, ჯარისკაცს აქვს თავისი თვით
განსწავლის დრო, თავისუფალი დრო, თვით განათლებისათვის და აი ამ დროს ამით გამოვიყენებ ჩვენ სწავლა, ბეჭები იქნებიან თბილები, კარგები და თავდადებულები ჩვენ სამშობლოსთვის. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მამაო, 3 წუთი დარჩა, თუ შეიძლება კიდე აი რამეს თუ დაამატებით, ისიც, იმიტომ რომ მამაო, იმასთან დაკავშირებით მინდა კიდე, რომ აი წიგნთან დაკავშირებით, რომ რამდენად აი როგორ უნდა გამოიყენოს მამაო სწორად ის წაკითხული წიგნი ადამიანმა, იმიტომ რომ ბევრი აი ამ ბოლო იმაში 3 წუთში თუ იმასთან, იმიტომ რომ ბევრი კითხულობს მამაო და აი ბრძენი ვერ ხდება ამით, იმიტომ რომ აი თქვენ იცით კარგად, რომ ნაკითხმა ადამიანებმა აცვეს ქრისტე ჯვარს, მაგრამ ბძენები არ იყვნენ, ნაკითხები იყვნენ, ძალიან ბევრი წიგნი ქონდა წაკითხული, მაგრამ მაინც ჯვარს აცვეს, ღმერთი ვერ იცნეს, ხო? აი თუ შეიძლება, იმიტომ რომ არის ბევრი ნაკითხი, რომელიც აი სიტყვაზე ვერ ცნობს, ვერც ღმერთს, ვერც ვერავის და აი თუ შეიძლება ეს წაკითხული როგორ უნდა გამოიყენოს მომო სწორად ადამიანს. თავისთავად წიგნი, წაკითხული წიგნი მარტო ინფორმაციული მარაგი არ უნდა იყოს, ესე დადებული როგორც ესეთი მკვდარი მასის სახე. და ხო მე თქვა მე ვიტრავა ხო რომ ეს წაკითხული მაგ და რაღაც ციტრიბა მოვიტანა საიდანაც საიდან და კარგი ლექსი კარგად ვიცი მარტო სადაძელოში. ეს უნდა იყოს ჩვენი სულიერი, ჩვენი პიროვნების პიროვნების ასაშენებელი მასალა. ეხლა და ამანო ჩამოაყალიბეთ ჩვენი ღირებულებათა სისტემა. ეხლა მე რა არის ჩვენი ღირებულებათა სისტემის ღერძი? გავიმეორებ, გავმეორდე პატრიარქს იყოს ვიტყვი, უფალი სამშობლო ადამიანი. ამის გარშემო ნოტრიალებს ყალიბდებოდეს. ყველა წაკითხული ლიტერატურული მასალა აი ამ ღერძე ამ არმატურაზე უნდა ეწყოს და მივიღოთ სახე ჩვენი პიროვნებისა. მე ჩვენ გვაქვს ამისთვის ეს არ არის ჩვენ არ მოვიდა საერთოდ ნოლიდან, ხო? ყველაფერი ჩვენ გამოვიდა დიდი ჩვენი ქვეყნის განვითარების რენესანსიც კი გავიდა, ვიცით როგორ არის ყველაფერი, როგორ აეწყობა ყველაფერი ისა, ყველაფერი შემდგომში სულიერებას ჩავდოთ და რა ვიცი ხო წიგნით და ლოცვით სულიერებითა და ლიტერატურული და შინაგანი გრძნობით მივიდეთ, რა ვიცი, აღმოჩენდით ჩვენ თვითონ შინაგანი, შევიცნოთ ჩვენი შინაგანი სამყარო, შევიცნოთ ჩვენი თავი შინაგანი და მე არა შემდგომში უკვე სამყაროსო იმ თვალებ დავინახოთ მთელი სამყარო ჩვენი. წიგნი ძალიან მნიშვნელოვანი იმ ფაკულტეტზე ხო? ძალიან დიდი მადლობა, მამა, სამწუხაროდ ამოიწურა დრო და რამდენი კითხვა მქონდა კიდე. აი ხა რაღაცა წამოვიდა ისე იმა და ვერ იმას ერთხელ მახსოვს, რომ უწმინდესმა თქვა, რომ ნაკითხი ადამიანიო, ხო დარდიანი ხდებაო და ბევრი მწუხარება იმატებსო და ნუ ხა ყოველს როგორ და ანუ შავსო თეთრისგან არჩევსო და გერჩინოთ, რომ შავი თეთრისგან გაარჩიოთ და რაღაც აი გულთან მიიტანოთ. ანუ რეალურად ღირს ყველანაირი შეაფო ისე რაღაც ისი ფასი აქვს. არაგვერიოს ღირებულებათა სისტემები. ყველაფერს თავის ფასი ქონდეს. დიახ, უღრმესი მადლობა, მამო. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მომზადებისათვის. აი, რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ჯარს, მამაო. აი, რა ვიცი, დაბადების დღე მქონდა 23-ში და მის უწმინდესობას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადახოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც მე მომილოცა, ვინც ჩემი გულში შეწუხდა და ჯარის კაცებს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ჩვენს უწმინდეს მინდა გადაუხადო. მადლობა თქვენ, მამაო და რა ვიცი, ყველა იმ ადამიანს, ვისაც გაგიხარდათ ეს დღე, იმიტომ ძალიან ბევრი სიხარული ვიგზენი მე და უღრმეს მადლობას მოგახსენებ და ჩვენი სტუმარი გახდათ мама დავით ლონდარიძე. და რა ვიცი, ბედნიერება და სიხარული არ მოგაქვს იქ და სამშაბათ საღამოს 9-ის ნახევრამდე გემშვიდობებით. აი, იქნებაც მონიტორზე დამიწერეს გილოცავთ. აი, ეს мамо თუ დალოცავთ мамо ადამიანებს და აი ესე მე ხო დავლოცავ ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა, დღევანდელი დღის მადლი ნინოობისა, მისი სიტყვის, მისი ლოცვის, მისი განათლების მადლი ნუმუშოთ ჩვენ ქვეყანას აცტამარადის და ყველაფერი კარგად იქნება ჩემო საყოლო. ქართული კაცი შეიძლება დღევანდელი თული პერიოდი გადაიაროს. შეიძლება იმიტომ რომ კვარში მიყვება ჩვენს ეკლესიას და მივიდა ერთად ყველანი ღვთისა. იქ ძალიან დიდი მადლობა, მამა, მოგიკითხავთ აი თქვენ კაპელანებთან ერთად დანარჩენ მოძღვრებს, ვინც ჯარს ემსახურებიან, ყოველას აი უბრალოდ ფიზიკურად ვერ ჩამოსვლით, დრო არ არის და უღრმესი მადლობა ყოველას. კარგად ზანდებოდეთ, ეს გახდათ, რა ვიცი, ჯარის მოძღვარი, мама დავით ლონდარიძე და ჩემი მოძღვარი და ჩემი, რა ვიცი, ჩემს უსაყვალესი ადამიანი. მე გახდით გიორგი დარასელია. კარგად ზანდებოდეთ, დროებით იქით და სამშაბათ საღამოს 9-ის ნახევარზე დაგიბრუნდებით. დროებით.